ყველა ის ოჯახი, რომელსაც არ უფიქსირდება მეორე საცხოვრებელი ფართი, მიიღებს 50,000 ლარს, ხოლო ვისაც უფიქსირდება მეორე საცხოვრებელი ფართი, ის მიიღებს 21,000 ლარს. ეშმაკს ბორბალს რაც შეეხება რა. ეხლა ჩვენს რეგიონშიდაც არ არის ესეთი რამე. და არა და იცი რა მიკვირს? აი რატო შეიძლება რომ იყოს თქვათ ბათუმში და არ იყოს ახალციხეში, არ იყოს ადიგენში. ყველგან უნდა იყოს. ამისთვის უბრალოდ დრო გჭირდება, რომ ბიუჯეტი კიდევ მეტად გაძლიერდეს და უნდა დავიწყოთ ამის გაკეთებაც რა. აი რა და რატო მიდის სოფლიდან ქალაქში ადამიანები? იმისთვის მიდის, რომ პირობებია უკეთესი. მომავალი წლიდან ორი სოფელი გვაქვს დარჩენილი, როგორც გითხარით, ეს არის ზაზალო და სადაც დაახლოებით 800,000 ხარჯავს წელს და ეს არის დერცელი კიკიბოს მიმართულება, სადაც 1 მილიონ ლარს ხარჯავს.